გადავიდეთ, სად მოვხდით, ნახეთ. მაღლა ორბია. არა, ეს ფასქონში. არა, ფასკონში ხო. მე ვერ ვარ ძალიან მაგარი ამ ფრინველები. არა, ფასკონჯი, იმიტომ რომ თეთრი აქვს, ხო? თეთრი რო აქვს ფასკონჯი, იმიტომ არის. ერთი ფასკონჯი არის ფასკონჯი, თეთრი და შავი. შავიც არის? ხო, ნუ შინტები დამცავი ორგანიზაცია აქ რა. საბუკოს მანქანა გვყავს და აი საბერები მეგობრებო. აი ესეთი ერთი იქითაც იყო, სულაც ვინ დაგინდათ. ეს მეორე, ანუ კომპლექსებია რა. ეხლა მივდივართ უდაბნოსკენ. ხო და აქ მაღლა რამდენჯერმე ვყოფილვარ, ეხლა რაღაცეები გაუკეთებიათ, ის კლეტკები ჩაუსვიათ. ავიდეთ მაღლა? ავიდეთ? თქვენ რას იტყვით? ავიდეთ მაღლა თუ წავიდეთ? <laughs> აბა თქვენ თუ მოისურვეთ მაღლა ასვლა, ავიდეთ, მაგრამ ჩემი შლოპანცებით იქ ვერ ავალ მე მგონი. არა, მეც არა მაქვს გაგი. ნახე აქეთა მხარესაც ყოფილა ის ხედავ? არა, ეს არის არაფერი არ არის. რა არის თაკო? იქ ხო, გამოქვაბული იყო, ჩამოინგრა და დაფარული არის. აი იქ გამოუთხრიათ რაღაცეები, ხო? არა, ეს ბუნებრივი არის, ეს Nee, das war aber die haben irgendwie unten einen Weg gemacht oder sowas, ja? ხო, ბილიქის აკეთებენ და რაღაცა შტიცე რა ქვია? შტიცე? ხო, ისინი რა ქვია? მოაჯირი? მოაჯირე. არა, ისა, რო დაიყრდნოს, ხო, რო არ დაიშალოს. ხო. და აქ რაღაცა არის, რო გავზომათ რამდენი მოდის კლდე და მე მგონი ეს არის მეცნიერული ადგილი. აქ? ხო, ეს კონტეინერები რაც არის. აბა რომ რამდენი ყოფილხართ ჩემი მსმენელიდან ამ ადგილებში ერთი მითხარით, დაპლიუსდით და წავედით ეხლა ჩვენ იქით კიდე. გრძელი გზა გველოდება უდაბნოსკენ მეგობრებო. შეიძლება დავით გარეჯაშიც ავიდეთ თუ შორს არის დავით გარეჯა? არა, არ გინდა რა. არ გინდა. არ უნდა. შორს არ არის, მაგრამ ძალიან საინტერესო ადგილებია აქ, ენერგეტიკულად ძლიერი ადგილებია და შეგიძლიათ მოხვიდეთ. მაგრამ უნდა წამოხვიდეთ აუცილებლად ოფ-როუდის მანქანით, ჯიპით. ოფ-როუდ ქართულად იქნება არა ანუ არა, ის გზა თვითონ, როგორი უნდა ქართულ ენაზე როგორ შეიძლება რომ ვთქვათ ოფ-როუდ. არასტანდარტული გზებისთვის უნდა გაითვალისწინოთ მანქანები. კაი, წავედით ეხლა ჩვენ მეგობრებო, გაკოცეთ დროებით. ესეც გაჩვენეთ, სად არის საბერები და რა საოცარი სანახაობა არის. ძალიან ლამაზი..